mamy dzieci. Ola, pakadzki. Ძალიან მოხარული ვარ, რომ ამდენი ადამიანი მოგზანდით ჩემთან შესახვედრას. Თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ აი ესეთი შეხვედრის ჩატარების და ასე ადამიანებთან შეხვედრის შესაძლებლობა მე კარგახანია არ მქონია. Იმიტომ რომ ისეთი ვითარება იყო ქვეყანაში, რომ ვერც თქვენ გეტყოდით, რომ მოდით თქო, იმიტომ რომ პრაქტიკულად საფრთხის ქვეშ გაყენებდით და ვერც ჩვენ ვერ ვიღებდით გადაწყვეტილებას, რომ ადამიანებისთვის შეხვედრა და შეკრება გვეთხოვა, იმიტომ რომ შეხვედრის შემდეგ სულიყავით ხოლმე დაზაფრულები, რომ შეხვედრიდან წასულ ადამიანს აშვილს დაუჭერდნენ, ან თვითონ დაიჭერდნენ, ან ჯიბეში რაღაცას ჩაუდებდნენ, ან რაღაცას მოუხერხებდნენ. ამიტომ ჩვენ პრაქტიკულად 5 წლის განმავლობაში თავს ვიკავებდით აი ესეთი ტიპის შეხვედრებისგან. დღეს ნამდვილად სასიხარულოა, რომ არის ამის შესაძლებლობა, არც თქვენ გეშინიათ მოსვლის და თქვენი აზრის გამოთქმის, არც მე მეშინია იმის, რომ აქედან წასულს ვინმე რაღაცა მოგიწყობს და გაგიმწარებთ ოჯახებს. ეს ნამდვილად ძალიან დასაფასებელია. მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ თქვენ ჩვენი გაყვანილი ტანკები დაინახოთ. მაგრამ ხო იკადრა ესა? სკოლებიდან ჩამოახსნევინა ფრიადოსნების სურათები, სამშობლოს მოღალატეები არიან. ვინ აღმოჩნდა სამშობლოს მოღალატე? წერებიდან გაიყვანა ჯარი პატრიარქმა და გამოხდა ეს ნახევარ საათში და კიდევ იმდენი იარაღი გვაქვს დღეში დამალულიო და ჩვენი პარტიზანები დღეში არიანო, ეხაო გამოცვიდებიან და კუდით ფასასროლიებენ რუსებსო. იყო ასე? და შემობრუნდა ნახევარ საათში ჯარი მისი გამოსვლიდან. ჩემი პატარა ბიჭი უყურებდა რეზიკო, იყო 15 წლის მაშინ და მითხრა: დედა, რეებს ლაპარაკობსო? შემობრუნდებიან რუსები, მე რომ ათადგილზე ვიყო მობრუნდებოდი. როგორ 15 წლის ბავშვი მიხვდა ამას, რა შედეგი მოყვებოდა მის სამოროშილს იწყებს და თვითონ ვერ მიხვდა? მაგრამ მაუნებელია. დაუნდოდა და თუ მიცემ საშუალებას ჩემოძვირფასო ბატონო, აქეც კი შემოვა. ჭკვიანი ხელისუფალი უნდა ქონდეს, რომ არ შემოუშვა აქამდე, თორე ულამაზესი ქვეყანაა და რატო აწყეს? რუსეთი უნდა გადავიდეს თავის მხარეს გეთანხმებით და მე გპირდებით იმას, რომ დავალაგებ ურთიერთობებს. დავალაგებ ურთიერთობებს აღნიშნავს იმას, რომ სხვას წავეჭყუბებით. მე გპირდებით იმას, რომ წარმართავ ისეთ პოლიტიკას, სადაც მოყვარე ვინც არის, დღეს ჩვენი მოყვარე ჩვენ მოყვარეთ დარჩება, ვისთანაც გვაქვს მძიმე და ლამის მტრული ურთიერთობა, ისინიც იქნებიან ჩვენი მოყვარეები. ეს არის ხელისუფლების მთავარი ამოცანა და არა ის, რომ თუ ყავს მტერი, კიდევ უფრო მაგარი მტერი გახარ. უმცირესი სიტუაცია არის, არანაირი სამართალი ამ ქალაქში არ არის. ეს გამოიწვია იმან, რომ მრავალ ქალაქში კი არ ავირჩიათ ჩვენ დეპუტატები, ჩვენ დაგვინიშნეს დეპუტატები. ამიტომ მე მოგიწოდებთ, არ არის საჭირო დანიშნული პრეზიდენტი. პრეზიდენტი უნდა იყოს ხალხის მიერ არჩეული. და მე მოგიწოდებთ, ჩემთან ერთად ხმამი უცხოთ ქალბატონ ირო გურჯანაძეს.